როგორ შევიდეთ აჭარა ნეტზე? დიდი ხანია არავის არ გიხსენებიათ და სიმართლე რო გითხრათ, ცოტა შენ MacBook-ით ვერ შედიხარ, მაგრამ კიდევ ერთხელ გაჩვენებთ ყველა ვერსიას. MacBook-ზეც სხვადასხვა Windows პერსონალურ კომპიუტერზე ან ლეპტოპზე და ბოლოს smartphone-ებზე. შენ რო ნახოთ, რომ ნამდვილად არ შედის, როგორც ხედავთ, არაფერი არ ხდება. ეხლა ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. გადავდივართ Wi-Fi-ში, შემდეგ Settings, შევალთ Wi-Fi-ის დეტალებში, შემდეგ გადავალთ DNS-ში, დავაწვევით პლუს და რაც ეწერა იმის მაგივრად ჩავწერთ ოთხ რუიანს წერტილებით. ბოლოში წერტილი აღარ უნდა. დავაწვევით OK-ს და ეხლა შეგვიძლია გავიმეოროთ აჭარანეტზე შესვლა და ჰოი საოცრებაო, შევედით აჭარანეტზე. ხოლო იმ შემთხვევაში თუ MacBook-ს არ იყენებთ, გადახვალთ Chrome-ის სეტინგებში, შემდეგ Privacy, აქედან ავირჩიოთ Security-ს, ჩამოვალთ დაბლა და DNS-ის განყოფილებაში აქ მოვნიშნავთ მეორეს და აქ ავირჩევთ Cloudflare-ს, იდეაში აქაც მეორეს. სმარტფონშიც თუ Google Chrome-ს იყენებთ, ზუსტად იგივე რაღაცას გააკეთებთ, რაც ამ შემთხვევაში ლეპტოპში გაჩვენეთ, ან ბოლო-ბოლო გინდა iOS-ზე, გინდა Android-ზე შეგიძლიათ გადმოიწეროთ აპლიკაცია Next DNS-ი, გააქტიურებთ და უკვე როგორც Wi-Fi-ზე, ასევე მობილური ინტერნეტის გამოყენების შემთხვევაში ჩვეულებრივად გახსნით აჭარანეტს და ნუ იდეაში თითქმის ყველა დაბლობილ საიტს. მადლობა ყურადღებისთვის.